ქართული ოცნების ლობისტების ახალი დავალება, რა იმიჯის შექმნას ცდილობს მმართველი გუნდი დასავლეთთან. გიორგი ჩალაძე რეფერალური ჰოსპიტალის დირექტორის წინააღმდეგ, რა პრეტენზიები აქვს გენეტიკის ლაბორატორიის ხელმძღვანელს. საღამოშტობის ეთერშია მთავარი 6-ზე მეკეთი გვაჭანტირაძე ვარ. ქართული ოცნების ლობისტების ახალი დავალება ლობისტურმა კომპანიებმა, რომლებიც მმართველ პარტიას ეხმარებიან, ახალი მითითებები მიიღეს. ოცნება რიტორიკას ცვლის და საერთაშორისო ასპარეზზე ბოლო დროს შელახული იმიჯის გამოსწორებას ცდილობს, ამისათვის კი კორონავირუსის ეპიდემიას იყენებს. რამდენად წარმატებულად უმკლავდება ქვეყანა COVID-19-თან ბრძოლას და რა როლი მიუძღვის ამ ყველაფერში ოლიგარქს და მის შემოწირულობას. რა იმიჯის შექმნას ცდილობენ მმართველ გუნდში და მისი ლობისტები დასავლეთის თვალში და რა ფიქრობენ ამ თემაზე პოლიტიკოსები. მიხეილ სესიაშვილი გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. მიშა გისმენთ. დიახ, არის თუ არა საქართველოს ხელისუფლება მართლაც წარმატებული კორონავირუსთან ბრძოლაში და მართლაც რას ეპყარება ის წარმატება, რომელთაც ქვეყნის მთავრობა ბოლო თვეების განმავლობაში იწონებს თავს. როგორც აღმოჩნდა, ამ შემთხვევაში ლობისტების წვლილი ნამდვილად არ არის მეორე ხარისხოვანი და ის, რომ მსოფლიოს სხვადასხვა მედია საშუალებებში პერიოდულად იწერება საქართველოს წარმატებებისა და მიღწევების შესახებ, როგორც ჩანს, დაკავშირებულია სწორედ ლობისტური კომპანიების საქმიანობასთან, რომლებიც პარტია ქართული ოცნების დავალებით ირჯებიან და როგორც ჩანს, ბოლო თვეების განმავლობაში მათ ერთადერთი დავალება აქვთ მაქსიმალურად პოზიტიურ კონტექსტში წარმოაჩინონ ბიძინა ივანიშვილი, მისი 100 მილიონიანი შემოწირულობა და ქართული ოცნების ხელისუფლების ძალისხმევა კორონავირუსის ეპიდემიის დასამარცხებლად. ჩვენ მოიპოვეთ ამერიკის იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდზე ატვირთული დოკუმენტაცია. ორი წერილი არის ამ შემთხვევაში, ორი რეპორტზე არის საუბარი. ერთი არის 20 აპრილის დათარიღებული, ხოლო მეორე მათგანი დათარიღებული არის 31 მარტით და აქ არის ძალიან მოკლე მონახაზი იმის შესახებ, თუ რა საქმიანობენ ლობისტები, რა დავალება აქვთ მათ მიღებული მათი დამქირავებლისგან, ბიძინა ივანიშვილის პარტიისგან და რა მესიჯ ბოქსებს ავრცელებენ ისინი. როგორც ჩანს, მთავარი დავალება არის სწორედ ის, რომ მაქსიმალურად პოზიტიურ კონტექსტში მოხდეს იმის წარმოჩენა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება მოახერხა კორონავირუსის ეპიდემიასთან გამკლავება. ასევე კიდევ ერთი მთავარი ხაზი არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილმა 100 მილიონის ლარის ოდენობის შემოწირულობა გაიღო და რაც ლობისტები ცდილობენ დაუმტკიცონ საერთაშორისო მედიას, რომ არის ერთ-ერთი წამყვანი ნაბიჯი კორონავირუსის ეპიდემიის დასამარცხებლად. ჩვენ შეგვიძლია ძალიან მოკლედ მოვისმინოთ ის გზავნილები და ის მესიჯები, რომლის მიტანასაც დასავლურ მედიამდე სწორედ ქართული ოცნების მიერ დაქირავებული ლობისტები ცდილობენ. საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მის ოჯახთან ერთად 30 მილიონი დოლარი შესწირა მის სამშობლოს კორონავირუსთან საბრძოლველად. ივანიშვილი ცნობილი ფილანტროპი და ბიზნესმენია. მისი ეს საჩუქარი კი ყველაზე მსხვილი შემოწირულობაა COVID-19-თან ბრძოლაში. ამ თანხის მობილიზება კიდევ ერთი ნაბიჯია იმ წარმატებულ გზაზე, რომელსაც საქართველო კორონავირუსთან ბრძოლაში გადის. დიახ, როგორც ჩანს, მთავარი მიზანი ქართული ოცნების ხელისუფლებისა არის სწორედ ბიძინა ივანიშვილის რეპუტაციის ერთგვარი გამოსწორება და იმ ლაქის ჩამორიცხვა, რომელიც ქართული ოცნების თავმჯდომარეს 20 ივლისის და შემდგომ განვითარებული პოლიტიკური პროცესების შედეგად უკავშირდება და ერთგვარად არის მცდელობა მისი რეპუტაციის გამოსწორებისა. ამასთანავე, როგორც ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერები ამბობენ, სახეზე არის მცდელობა, რომ ხელოვნურად შეიქმნას დასავლეთში იმისი ილუზია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება წარმატებით კლავდა კორონავირუსით გამოწვეულ გლობალურ კრიზისს და უკვე შემდგომ ამ ნარატივის შემოტანა მოხდეს საქართველოში და მისი გამოყენება წინა საარჩევნო მიზნებისთვის. ერთი რამ ცხადია, რომ ქართული ოცნების დავალებით ახალი დავალებებით ლობისტები ამერიკაში და ვაშინგტონში ირჯებიან სწორედ აი ამ ორი იდეის გასავრცელებლად, რომ ერთი, რომ საქართველოს ხელისუფლება წარმატებულია კორონავირუსთან ბრძოლაში, იმის მიუხედავად, რომ მაგალითად აგრესიული ტესტირება საერთოდ არ დაწყებულა და არ ვიცით, როგორია დაავადების გავრცელების რეალური მასშტაბები და მეორე, რომ ბიძინა ივანიშვილის შემოწირულობა არის გადამწყვეტი და წამყვანი ამ ეპიდემიასთან ბრძოლაში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ოპოზიციური ლიდერების შეფასებები და დამოკიდებულებები ამ საკითხთან დაკავშირებით. მმართველ გუნდში კი ამბობენ, რომ ლობიზმი აქ არაფერ შუაშია და მათი ძალისხმევა მართლაც წარმატებულია.
ჩვენ გვახსოვს, რომ ბიზინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, პირადი იმიჯი ძალიან დაზიანდა დასავლეთში. გვახსოვს, რა ხდებოდა პანდემიის დაწყებამდე და დღეს მთლიანად მთელი, ასე ვთქვათ, ეს ფაქტიურად ეროვნული უბედურება, რომელიც თავს დაატყდა საქართველოს ამ პანდემიის სახით, ბიზინა ივანიშვილი იყენებს საკუთარი იმიჯის გასარეცხად დასავლეთში და საკუთარი მთავრობის, ასე ვთქვათ, გასარეცხად დასავლეთში, რომ ხელისუფლება, რომელიც იყო ფაქტიურად, ასე ვთქვათ, იზოლაციისკენ მიდიოდა მათი მდგომარეობა, იმიტომ რომ დაარღვიეს ყველანაირი შეთანხმება, დაარღვიეს ყველანაირი პირობა, მოატყუეს ქართველი ხალხი და საერთაშორისო თანამეგობრობა. ისინი დღეს ცდილობენ, რომ პანდემია და ის უბედურება, რაც სამწუხაროდ ხდება ჩვენს გარშემო, გამოიყენოს საკუთარი იმიჯის, ასე ვთქვათ, გადასახალისებლად. ერთი მხრივ ფიქრობენ, რომ საერთაშორისო ასპარეზზე ცრუ ინფორმაციების გავრცელებით მიიღონ კონკრეტული სარგებელი, მაგრამ მთავარი მიზანი რა არის? მათი გადახდილი ფულით დაიწეროს სტატიები სხვადასხვა საერთაშორისო გამოცემებში და შემდეგ ამ სტატიებზე თქვენ ნახეთ ყოველდღე როგორ მათი ტელევიზია როგორ აკეთებს სიუჟეტზე, რომ თითქოს მთელი მსოფლიო საუბრობს რა მაგარია საქართველოს კორონავირუსთან ბრძოლაში. სიმაგრე იმაში კი არ არის, რომ სტატისტიკა გვაქვს დაბალი, სიმაგრე იქნებოდა მაშინ, თუ შევიქნებოდით ჩეხეთივით, გერმანიასავით, ავსტრიასავით, ნორვეგიასავით იმ ქვეყნების რიცხვში, რომელიც მოხსნიდა ამ შეზღუდვებს, რომელმაც მოკლა და გაანოლა საქართველოს ეკონომიკა და მშიერი დატოვა ხალხი. ჩვენ ვიქნებოდით მაგრები მაშინ, თუ ყველაზე მეტ ტესტ ჩავატარებდით და საერთოდ მოხსნედით ყოველგვარ შეზღუდვებს. საბოლოო ამოცანა უნდა იყოს არა ის, რომ ილობირო გარეთ პუბლიკაციები, როგორ წარმატებული საქართველოს და მერე ქვეყნის შიგნით ეს პუბლიკაციები გამოიყენო საარჩევნო ამოცანებისთვის. ეს ამას ხო ქვეყნისთვის არაფერი არ მოაქვს. ეს არის სუფთა საარჩევნო ამოცანა. ოღონდ ქვეყანას აქედან არაფერი არ დარჩება. ეს არის პრობლემა ქართული ოცნების, როგორც თავის დროზე წერდნენ პუბლიკაციებს და ინვესტიციას დებდნენ ივანიშვილის პერსონის განდიდებაში, რომელიც საქართველოსთვის რისი მომტანია, თუ მინიმუმ ამის შემდეგ არ იძახი, რომ ესეთი ქვეყანა ვარ და ამიტომ პირობითად ვიძახი ნატოში, უნდა შემდეგი ნაბიჯი გადავდგათ რუსეთის საკითხზე გვჭირდება მეტი მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა გვჭირდება, იმიტომ რომ ვიცით როგორ დავხარჯავთ ამ ფულს. და ეს ნაწილი, რაც ქვეყნის ინტერესს შეეხება, არ არსებობს ოცნების მოღვაწეობაში. ლობიზმი და ლობისტები აქ არაფერ შუაში არ არის. მთელი მსოფლიო აღიარებს იმას, რომ ჩვენ ვართ წარმატებული ქვეყანა კორონავირუსის ბრძოლაში. ეს ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა. ძალიან მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მიუხედავად გახსნებისა, მიუხედავად იმისა, რომ ეტაპობრივად ყველაფერი იწყებს მუშაობას, მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ ძალიან ფრთხილად, შევინარჩუნოთ ის, ასე რომ ვთქვათ, მოწოდებები, რაც არის იმასთან დაკავშირებით, რომ პირბადეები, უსაფრთხოება, ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ აქ ლობიზმი და ლობისტები არაფერ შუაში არ არის. დიახ, ლობისტური კომპანია, რომლის შესახებაც ახლა ვსაუბრობდით, არის DCI გრუპი, რომელთანაც ქართულმა ოცნებამ კონტრაქტი თებერვალში გააფორმა და თვეში დაახლოებით $40,000 უხდის სწორედ ამ პოლიტიკური კონსულტაციებისთვის და ლობიზმისთვის. თუმცა ეს არ არის ერთადერთი ლობისტური კომპანია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ამ წუთებში საქართველოს ხელისუფლებისთვის და მმართველი პარტიისთვის ირჯება. კიდევ ერთი ლობისტური კომპანია დაქირავებული ყავს ამჯერად უკვე საქართველოს ხელისუფლებას. თუმცა ამ შემთხვევაშიც, მეორე შემთხვევაშიც სახეზე არის რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი, როდესაც ლობისტები ირჯებოდნენ ქართული ოცნების დაკვეთით, მაგრამ რეალურად ნებსით თუ უნებლიათ ზიანს აყენებდნენ სახელმწიფო ინტერესებს. კიდევ რა წერია ლობისტების გზავნილებში, რომლებიცაც ისინი ცდილობენ დაუკავშირდნენ დასავლურ მედიას, კიდევ რა დეტალები იქცევს ყურადღებას და რატომ არის ეს საკითხი მნიშვნელოვანი, ამის შესახებ ვრცლად უკვე ჩვენს მაყურებელს Mtavari 9 საათზე მოუყვებით. მადლობა, მიხეილ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ეს წუთია ცნობილი ხდება, რომ ყინწვისის მონასტრის სასულიერო პირი, რომელმაც ცეცხლი გაუხსნა დეკანოს საბა მუჯირს დაკავებული 1986 წელს დაბადებული პირი განზრახ-მკვლელობის მცდელობისა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვატარების ბრალდებით დააკავეს. დანაშაული 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა გორის რაიონის სოფელ რიეთის საავტომობილო გზაზე გადაადგილებისას სავარაუდოდ ავტომატური იარაღიდან ცეცხლი გაუხსნა საბა მუჯირის ავტომანქანას, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალა.
COVID-19 ტესტების სკანდალი ახალ ფაზაში შედის. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის ხელმძღვანელი რეფერალური საავადმყოფოს ხელმძღვანელის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას იწყებს. გიორგი ჩალაძემ ცილის მწარმოებლური ღირსების შემლახავი და ცრუ ინფორმაციის გავრცელების გამო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექციას უკვე მიმართა. გენეტიკის ლაბორატორიის ხელმძღვანელის თქმით, მოპასუხე მხარე იქნება ყველა, რომელმაც პირველი ჩვენება შეცვალა, მათ შორის სავარაუდოა, რომ კორპორაცია ევექსი ერთადერთი იქნება. გიგლა თუმანიშვილი მუშაობს თემაზე. გიგლა, კონკრეტულად რას უკავშირდება ეს დავა და რა კავშირშია ევექსის კლინიკა ტესტების სკანდალთან? დიახ, კეთი, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის ხელმძღვანელს და მან თქვა, რომ უკვე შეიტანა პერსონალური მონაცემის ინსპექციაში ის გზავნილი და წერილი, რომელიც უკავშირდება მის მიმართ წამების, მის მიმართ ცრუ ინფორმაციის და ღირსების შემლახავი ინფორმაციის გავრცელებას. ყოველ შემთხვევაში საუბარია იმაზე, როდესაც მთავარი არხის ეთერში რამდენიმე დღის წინ გავიდა სიუჟეტი, მათ შორის ბოკერიას სახელობის რეგიონული ჰოსპიტალის ხელმძღვანელი ამბობდა და უარყოფდა იმ აუდიო ჩანაწერის შინაარს, სადაც ის ამბობდა, რომ ტესტებთან დაკავშირებით იყო გარკვეული ცდომილება და უხარისხო ტესტებზე საუბრობდა. სწორედ ამის გამო, როდესაც უარყო კლინიკის ხელმძღვანელმა ეროვნული ლაბორატორიის გენეტიკის ლაბორატორიის ხელმძღვანელმა შეიტანა ეს წერილი და მან თქვა, რომ იკვეთება გარკვეულწილად დანაშაული და თუ კი ვთქვათ ევექსი უარყოფს ამ ინფორმაციას და საკუთარი შვილობილი კლინიკის შესახებ გავრცელებული ინფორმაციას, ექიმის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ის არ იზიარებს, მაშინ ცხადია უნდა გააკეთოს განცხადება წინააღმდეგ შემთხვევაში, როდესაც გიორგი ჩალაძე შეიტანს უკვე სარჩელს სასამართლოში და დაიწყებს დავას ამ დანაშაულისთვის, ერთ-ერთი მოპასუხე მხარე ცხადია იქნება ევექსის კლინიკაც, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ რეგიონული ჰოსპიტალი მისი შვილობილი კლინიკაა. ვითომ უწყინარი პოზიციის შეცვლა და ექიმიდან გადაქცევა, ექიმის სწორი პოზიციიდან გადაქცევა იმათ, რაც ჩვენ ვიხილეთ, შეიცავს დანაშაულის ნიშნებს. ეს არის კონკრეტული ორკესტრირებული თავდასხმა და შეტევა რაღაც მოტივით. დავა იქნება კერძო პირებისა და კერძო კომპანიების მიმართ. თუ კი ვინმე დგას მათ უკან, ეს უკვე გამოჩნდება მას შემდეგ, რაც ძალიან დიდი ჯარიმა დაეკისრება ამ კერძო კომპანიებს და კერძო პირებს. დავა არ იქნება მარტო საქართველოში, დავა იქნება რამდენიმე ქვეყანაში. თანხა მოთხოვნილი იქნება ძალიან დიდი. სტრატეგიაზე არ ვისაუბრებ. აქ არ არის საუბარი დამტკიცებაზე, ვინ არის მართალი. აქ არის ცრუ ინფორმაცია, მიზანმიმართული, არასწორი და ჩვენი დამაზიანებელი ინფორმაცია გავრცელებული ფაქტების არარსებობის შემთხვევაში და უმეტესწილად არსებული ფაქტების დამახინჯებით. ფაქტები, რომელიც ჩვენ ხელთ არის და ჯერჯერობით არ არის საჯაროდ გამოსული, ზუსტად მეტყველებს იმაზე, როგორ ცრუობს ერთი მხარე. მიზანმიმართულად როგორ ცდილობს დააზარალოს სწორი პოზიცია. ამ შემთხვევაში მოპასუხე იქნება კერძო პირი და კერძო კომპანია, რომელიც ამ პირის უკან დგას. თუ ევერსი იღებს თავის თავზე, რომ ეს მისი პოზიცია, შესაბამისად ევერსი ჩაერთვება როგორც ერთ-ერთი მოპასუხე. რა კავშირები არსებობს, მე მგონი ყველამ კარგად იცის ევერსსა და სხვებს შორის. დაპირისპირება და შეიძლება ითქვას სკანდალი უკვე ახალ ეტაპზე გადადის COVID-19-თან დაკავშირებული ტესტების საქმეზე. ჩვენ მთავარ გამოშვებაში გაჩვენებთ საინტერესო მტკიცებულებებს იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულ კანონდარღვევებთან გვაქვს საქმე ტესტებთან დაკავშირებით. საკმაოდ საინტერესო მასალა არის ჩვენს ხელთ და შესაბამისად მაყურებელს ბევრ კითხვაზე გასცემს პასუხს ის მტკიცებულებები, რომელსაც ჩვენ 9 საათზე გაჩვენებთ. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სურამში ტყეების გაჩეხვის პროცესი დროებით შეჩერდა. მას შემდეგ, რაც ადგილობრივებმა უნიკალური ნაძვების მოჭრა გააპროტესტეს კომპანიამ, რომელიც სამუშაოებს აწარმოებს, ადგილზე პოლიცია გამოიძახა. 2 კვირაა საკურორტო ზონაში მასობრივად იჭრება იშვიათი ჯიშის ნაძვები, იმის გამო, რომ პროცესის საგანგებო მდგომარეობის დროს დაიწყო მოსახლეობამ წინააღმდეგობის გაწევა ვერ შეძლო. მათ მხოლოდ ტყის ნაწილის გადარჩენა მოახერხეს, თუმცა ფიქრობენ, რომ დროებით. ადგილობრივების თქმით, საუკუნოვანი ნარგავები დროებითი გზის მშენებლობისთვის იჩეხება. საუბარია მეორად გზაზე, რომლითაც სურამი ავტობანს უნდა დაუკავშირდეს. გიორგი ახალკაცი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, ამ დროისთვის რა ვითარებაა სურამში?
დიახეთი საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი იყო აქ მობილიზებული სამართალდამცველები კომპანია სტანდარტ როუდის წარმომადგენლებმა გამოიძახეს სურამის ტყეში პოლიციელებმა აქ შეკრებილებს უთხრეს რომ ისინი არ ღვევენ შეკრებით კანონს და ტერიტორია უნდა დატოვოს ადგილობრივებმა მიიღეს დაპირება რომ სამუშაოები დღეს აღარ განახლდება თუმცა სატყეოს წარმომადგენლები ამ ტერიტორიიდან იმ მასალას გაიტანენ რომელიც გასული 2 კვირის განმავლობაში მოჭრეს კომპანიამ მიმართა ჩვენთან თუ სამუშაო პროცესების განხორციელებას შეეშალა ხელი, ხო? გაჩერდა პროცესი და მაგის გამო. ეხლა აქ დგება? ეხლა რეაგირებას ველოდებით სამართლებრივს, რომ ჩვენ რაც გვაქვს ნებართვით მოცემული უფლებების განხორციელება. პროტესტი გამოხატეს და ხელი შეგვიშალეს სამუშაოების განხორციელებაში. ჯგუფს ხარ დავიწყებთ, ხო? ნორმალური ქვეყანა არის და სამართლებრივი გზები არსებობს. ეს მასალა სად მიყავთ თქვენ? ეს სენს დაუკავშირდით და გაგცემენ პასუხს ყველანაირად რა. თქვენ სატყეობის გამგონელი ხართ და არ გაქვთ ინფორმაცია სად? არა, ვერ მოგცემთ დაუკავშირდით პრესს. ნუ გამოგიძახეს რომ მოსულიყავით ადგილზე? რატომ ვისიცავთ? რა გინდათ ცოტა ხანი რა დამე ხელმძღვანელის ველოდები მის მითითებას ველოდები დამელოდით თუ რამე გინდა თავად მოგახსენებენ ხელმძღვანელები ადგილობრივები დილიდან ითხოვენ შეწყდეს უნიკალური საუკუნოვანი წიწოვანი ნარგავების გაჩეხვა როგორც ისინი ამბობენ დაგეგმილი არის 700 ძირი ნაძვის მოჭრა და სამუშაოების ნაწილი განხორციელებული არის მათივე განცხადებით იმის გარდა რომ ბუნებას საკმაოდ დიდი ზიანი ადგება შესაძლოა ისინი ერთადერთი შემოსავლის გარეშე დარჩნენ ვინაიდან ეჭობენ რომ ტყის გაჩეხვის შემდეგ დაბაში დამსვენებელი უბრალოდ აღარ ჩამოვა ყველა ნაძვი რა და მოსაჭრელად აქვს გამზადებული ეს ნომერი არ ტყია იმისთვის რომ აქვს მოსაჭრელად რაც ზევით ხდებოდა წეგან რაც გადავიღეთ რა აი ესეთ სიტუაციაა და რაღაც შველას გთხოვთ რა ხალხი სურამლები მარტო მე არა თელი სურამი რომ რაღაცით გვიშველეთ და გვიხმარეთ რომ გადავარჩინოთ ეს ამით სულდგმულობთ სურამლები რა ეს არის ჩვენი საარსებო წყაროა ერთგვარი დამსვენებლები საკურორტო ზონაა და არის ალტერნატივა იქიდან მხრიდან თუ ჩაიყვანენ გზას გადარჩება იმ ხელა მასშტაბით ეს ნაძვები და რა დიდი მადლობელი ვიქნებით სულ ყველას ვინც მოგვიხმარება ვითხოვთ რომ არ განადგურდეს ეს ძალიან ძვირფასი ჩვენი ბუნება ჩვენი სურამი და როცა არის საშუალება სხვა ალტერნატიული გზის გამოძებნის მაინც და მაინც ეს ზონა არ მოყეს. დაბა სურამში უნიკალური ჯიშის ხეების გაჩეხვა ერთმანეთის მიყოლებით დაახლოებით 2 კვირის წინ საგანგებო მდგომარეობის დროს დაიწყო. ხელისუფლება ამბობს, რომ იმ ადგილზე, სადაც საუკუნოვანი ნაძვები იყო, ახლა ავტობანთან დამაკავშირებელი კილომეტრნახევრიანი გზა გაივლის. ეს გიორგი ახალკაცი იყო. გიორგი რურვა პატიმრობაში რჩება სასამართლომ არ გაითვალისწინა არც ქვეყანაში შექმნილი ვითარება და არც დაცვის მხარის შუამდგომლობა. რურვას პროცესი დისტანციურ რეჟიმში გაიმართა დარბაზში მხოლოდ მოსამართლე და მდივანი იმყოფებოდნენ. გიორგი რურვას გასული წლის ნოემბერში დააკავეს გამოძება მას იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას ედავება. რურვას ადვოკატი დიტო საძაგლიშვილი ამბობს, რომ სასამართლომ ყოველგვარი არგუმენტისა და მტკიცებულებების გარეშე მოქმედებს და მხოლოდ პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებს. სასამართლოზე დაკითხულ პირთა ჩვენებებით აშკარად გამოვლინდა, მათ შორის პოლიციელების ჩვენებებით, რომ გიორგი რურვას დანაშაული არ ჩაუდენია და ის არის პოლიტიკური პატიმარი და მხოლოდ იმიტომ იმყოფება ციხეში, რომ არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ანტისაოკუპაციო აქციების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე და მხარდამჭერი. გარდა ამისა, სასამართლომ არ გაითვალისწინა ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა, იმიტომ რომ გიორგის ჯანმრთელობის მდგომარეობა მას მიაკუთვნებს სარისკო ჯგუფებს ახალი კორონავირუსის გავრცელების საფრთხის თვალსაზრისით და არ გაითვალისწინა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელმაც მოუწოდა სახელმწიფოებს, რომ გაეთავისუფლებინათ რისკ ჯგუფებში შემავალი პატიმრები. ბუნებრივია, რომ ეს გადაწყვეტილებაც არის პოლიტიკური მართლმსაჯულების გაგრძელება და რეალურად სასამართლომ არ იხელმძღვანელა წარდგენილი შუამდგომლობის დასაბუთებით, არამედ იხელმძღვანელა გაცემული დავალებების შესაბამისად და ამ ეტაპზე ეს დავალება არის, რომ გიორგი რურვა უნდა იყოს ციხეში.
ეგრეთ წოდებული თეთრი წყაროს კლასტერი გაიზარდა. კორონავირუსი მერიის თანამშრომელს დაუდასტურდა. თეთრ წყაროში COVID-19 უკვე 20 ადამიანია ინფიცირებული, ამის გამო ქალაქში კარანტინის წესები ამოქმედა და ჩაიკეტა. კარანტინი გამოცხადა თეთრი წყაროს სამედიცინო ცენტრშიც, რადგან ინფიცირებულებიდან უმეტესობა მედიკოსია. მუნიციპალიტეტში ბოლო 2 დღეში 60 ადამიანს ჩაუტარდა ტესტირება, მათგან სულ 20 პირს დაუდასტურდა ვირუსი. კარანტინსა და თვითიზოლაციაში რჩება 150-ზე მეტი პირი. თეთრ წყაროში მუშაობას განაგრძობენ ეპიდემიოლოგები. COVID-19-ით ინფიცირებული არც ერთი პაციენტის პირველ წყარო დადგენილი არ არის. ტესტირება ჩაუტარდა 60 ადამიანს, 57 ადამიანი არის გადაყვანილი კარანტინში. კონტაქტები მოძიებულია 98, გუშინ ლუგარის ლაბორატორიაში გადაიგზავნა 19 საკვლევი მასალა. ადამიანს დაუფიქსირდა კორონავირუსი და ეს ადამიანი არის სამწუხაროდ მერიის თანამშრომელი. დაახლოებით ერთი კვირა სამსახურში არ იყო ბოლოს ეს ადამიანი. ან კარანტინაში იყო თუ მას შეფულება ჰქონდა? არა, შეფულება არ იყო, უბრალოდ სახლში იყო ინფიცირებული ადამიანის ოჯახი უკვე მეორე დღეა ის თვითიზოლაციაში არის გადასული და ის 98 ადამიანიც პოლიციის და ჩვენი ადგილობრივი ზედამხედველობის სამსახურის მიერ კონტროლირდება და ყველა მკაცრად იზრდება თვითიზოლაციას და სახლებში არიან. პროფესიული თანამშრომელი. სპეციალური საში მიიღეთ ცოტა ხნის წინ ხო სამართალდამცველებისგან? არ ვიცი რა მივიღეთ, მაგრამ უნდა გავიარეთ. სპეციალური საში არა, მაგრამ ჩვენ მუშაობთ ხრამგეში. და იქიდან საჭიროა რომ სამართალდამცავებმა მოგცეს უფლება რომ შეხვიდეთ. დიახ, ცნობათა მქონდა. გაუპყრობლად გადავწი წარმოუდგეთ. დისტანციურად თქო. მოგცეს უფლება სამართალდამცავებმა რომ მედიკამენტები გადაგდიახ. დიახ. არ აქვთ ხო გადმოსვლის საშუალება მათ? არა. არც სურვილი არ აქვს, იმიტომ რომ ისეთი მდგომარეობაა იქით. რა მდგომარეობაა თუ გაქვთ ინფორმაცია? რავი, პანიკა არა, მეტი ისეთი არ ვიცი დეტალურად. კორონავირუსით ინფიცირებული 5 პაციენტი თეთრი წყაროდან თბილისში გადმოიყვანეს. ისინი რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაევლიან მკურნალობას. ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, არც ერთი რისკ ჯგუფში არ შედის. თეთრი წყაროდან მიიღეთ 5 პაციენტი, თუ არ მეშლება, მათ შორის არიან თუ არა მედიკოსები, ამას ვერ გეტყვით. ჩვენ და საბედნიეროდ ეს 5 პაციენტი, რომელიც იქნა გადმოყვანილი, ჩვენთან არიან ნორმალურ მდგომარეობაში, არც ერთს არ ჭირდება განსაკუთრებული ღონისძიებები. ისინი მოთავსებულნი არიან ახლა ჩვენთან იზოლირებულ სივრცეში, მიმდინარეობს მათი კვლევა პირველ რიგში და მათზე დაკვირვება და მონიტორინგი. და კიდევ ერთი ჩაკეტილი ზონა მარნეულში დილიდან ხალხმრავლობა იყო. ქალაქის მერიასთან ადგილობრივი მოსახლეობა კორონავირუსის გავრცელების გამო შექმნილ მძიმე ეკონომიკურ პირობებს აპროტესტებდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ შემოსავლის გარეშე დარჩნენ და არ იციან როგორ ირჩინონ თავი. რას გეგმავს ხელისუფლება, როგორ დაეხმარება მთავრობა შემოსავლის და სამსახურის გარეშე დარჩენილ მარნეულის მოსახლეობას? ამ კითხვებით მიმართა დღეს ადგილობრივებმა მარნეულის მერს. ძალიან ცუდ დღეში ვართ, ოჯახში მშიერი და ავადმყოფი შვილი მყავს. ყველაფერი დაკეტილია, როგორ ვიმუშაოთ? ამდენი ხალხი აქ იმიტომ მოვედით, რომ დავიღალით ამ გაჭირვებული ცხოვრებით. ერთჯერადი დახმარებით 3 ან 5 დღე შეიძლება გავიტანოთ თავი. ჩვენზე არავინ არ ფიქრობს. ძალიან გვიჭირს, ხალხი აქ რამდენიმე სოფლიდან მოვიდა. სიღარიბისგან უკვე მათხოვრებივით ვართ. ყოველდღე იზახიან, რომ დახმარებას ვარიგებთო, მაგრამ ჩვენ არაფრით არავინ გვეხმარება. 15 ლარიანი დახმარება მოგცეს და ეს რაში გვეყოფა? მოვედით, რომ ნორმალურად დაგვეხმარონ, ყველაფერი რომ დაგვიხურეს და უსამსახუროდ დაგტოვეს, ჩვენი მდგომარეობა არ უნდა გაითვალისწინონ. მე მქონდა დღეს კომუნიკაცია ამ ხალხთან და ისინი ძირითადად დაждდებიან აღნიშნულ დახმარების პროგრამებში. რაც ეხება მუნიციპალიტეტს, მერიას, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში გავაგრძელებთ დახმარებას საკვები პროდუქტებით და პირველადი მედიკამენტების დახმარებას. მთავარი იყო დღეს თელავის ბაზარში, რომელიც 3000 ლარით დააჯარიმეს და მისი დახურვის გადაწყვეტილება მიიღეს. მიზეზად შესაბამისი რეკომენდაციების შეუსრულებლობა დასახელდა. მას შემდეგ, რაც მოვაჭრეებმა პროტესტი გამოთქვეს, გადაწყდა, რომ ბაზარი მუშაობას საღამომდე გააგრძელებდა. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ხელისუფლება მოსახლეობა შიმშილისთვის გაიმეტა. მათივე თქმით, ბაზარში ყველა პირობა არსებობდა იმისთვის, რომ გახსნილიყო. თუდაც ძალიან გენაცვალეთ თქვენი 200 ლარი სახში რომ 23 წლის შვილი მყავ უმუშევარი პლუს ძალი სტუდენტი და მეუღლეც ამყავ რით უნდა შენი 200 ლარი პურის ფული არ არის ხალხო ყოველდღე რომ თითო პური ვიყიდ რისკენ მოდიოდით დილად საერთოდ რომ დაგვიბარეს თუ გასახსნელი არისო რატომ გახსნეს თუ არა და
დაეკეტნათ. ისევ დაკეტილი ყოფილიყო. ხალხს დაინეს საქონელი და ისე უკან მიაქ სახში. რა მნიშვნელობა აქვს მე კორონით მოვკვდები თუ შიმშილით მოვკვდები? აქ მნიშვნელობა. ჩემთვის არა, თქვენთვის არ ვიცი. არც ამ მთავრობის და ამ მთავრობას კორონა კუბშიც ვერ მოისპობს. მე რიამ რომ დამხმარების ყუთები გასცა და იქიდანაც რომ მოიპარავენ ბრინჯსა და პესოქს და ნახევარ ყუთებს დაურიგებენ სახში, რომელ მთავრობაზეა აქ ლაპარაკი? მათ ჰქონდათ ის გარკვეული რეკომენდაციები მიცემული სურსათის უნებლობიდან და საკოორდინაციო საბჭოს მიერ, რაც უნდა შეესრულებინათ, მათ ეს არ შეასრულეს, არ იყო არავისთან შეთანხმებული, აქედან გამომდინარე ისინი დაჯარემდნენ და ბაზრის დაკეტვა მოხდა ხელმეორედ. როდესაც მოხდება სრულად შესრულება ყველა იმ რეკომენდაციის, რაც უნდა გაითვალისწინოს აღნიშნულმა ბაზარმა, მაშინ მოხდება ბაზრის გახსნა. ყვითელი ლენტითაა შემოსაზღვრული ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზრის ტერიტორია. მოვაჭრეები ელოდებიან ბაზრის ადმინისტრაციის პასუხს, როდიდან შეძლებენ ისინი მუშაობას. თვით დასაქმებულებს დღეს დახლების გახსნის საშუალება არ მისცეს, რასაც ხმაური მოყვა. მოვაჭრეები ამბობენ, რომ გაუსაძლის მდგომარეობაში ყოველდღიური შემოსავლის გარეშე არიან დარჩენილები. როდის შეძლებენ მუშაობას, ბაზრის ადმინისტრაციას განმარტება ამ დრომდე არ გაუკეთებია. ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზარში მხოლოდ საბითუმო ნაწილში აღდგა მუშაობა. აქ ყველა შემსვლელ გამოსვლას დეზინფექცია უტარდება და მომხმარებლების პირბადეებით გადაადგილდებიან. შეიძლება მდგომარეობა სოფლიოში მარტო ჩვენთან ხო არ არის საქართველოს ამ მდგომარეობით არ შეიძლება გინდა კორონას მოუხლიხარ და გინდა ისა უკულობა და უკულობა რამდენი დღე ახლა გაგწევთ ჩვენი ის იყო მოთხოვნა არაფერს არ ვითხოვთ, შემოკარგო ვითხოვთ საცალო ბაზრობას, რომელიც დაუშვა დეზერტირის აგრარული ბაზრები, რომელიც გამოაცხადა ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა და თქვა, რომ უნდა იყოს საქართველოში აგრარული ბაზრები დაშვებული, უნდა იყოს დისტანცია, უნდა იყოს ჩვეულებრივად ხელთათმანი, უნდა იყოს მოწესრიგებული ჩვეულებრივი სისუფთავე. და ჩვენ მოვედით, იმიტომ რომ უნდა გაიხსნას ეს აგრარული ბაზარი, აქ ამდენი ადამიანი მუშაობთ, ვწვალობთ ყველა 2 კაპიკისთვის და ყოველდღიურ ფულისთვის. ჩვენ არ ვითხოვთ სახელმწიფოსგან არაფერს, ჩვენი შრომით და ჩვენი ადამიანობით გვინდა რომ გავაკეთოთ სულ ყველაფერი. ვითხოვთ რომ დაიშვას ეს აგრარული ბაზარი, რომელიც არის კილოობაში, რომელიც ეთქვემდებარება საცალოს და რომელიც დაშვებულია უკვე საქართველოში. სომები არის მიღებული ადმინისტრაციას თვითონ ახ გარან შემოსასვლელში, არ უშვებენ პირბადის გარეშე, არ უშვებენ ხელთათმანების გარეშე. არის დაცული დეზინფექციით ყველაფერი. თავარი დეზინფექცია ტარდებოდა, როცა გაჩერებული იყო ყოველდღიურად. დეზინფექცია გვიტარდება ყოველდღიურად ჩვენ თვითონ, ვიკეთებთ დეზინფექციას. ყველანაირად მსახურეთ ვიცავთ. წეს ვარ პირბადეებით, ხელთათმანები გვიკეთია, ხალათები, დეზინფექციას ვატარებთ. ვაკეთებთ რაც საჭიროა იმას, რომ დავიცავოთ ყველა წესი, რაც კანონშია და კადრიკში. ხო, რატომ არ აძლევთ ამ ადამიანებს? უკაცრავ, დიდი ბოდიში. ერთით მიყოლარ, ნუ გარბიხარ და რატომ არ აძლევთ მუშაობის საშუალებას ადამიანებს, რომლებიც ასე დიდი ბოდიში, ერთი წამი, გენოცვალე. რატო გარბიხარ? პასუხი არ გაქვს? კი მაქვს, პასუხი მაქვს. ხო შეიძლება აი, გამეცით პასუხი მაშინ, რატომ არ აქვს საშუალება მუშაობის გაგრძელებას? დაგეტილია ნავსლუხის ყველა ბაზარიც. ბაზრის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ის რეგულაციები, რომელიც მთავრობამ დააწესა, საშუალებას არ აძლევს ბაზარი გახსნა და უკვე ასობით მოვაჭრე დაზარალდა. უფუჭდებათ პროდუქტები, რომლებიც დახლებზე აქვს დატოვებული. მოვაჭრეები ყოველდღიურად გადასახადსაც იხდიან. ოპოზიცია ხელისუფლებას მოუწოდებს გადადგას კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ ბაზრებში არსებული ვითარება გააკონტროლდეს და შემოსავლის გარეშე დარჩენილი მოვაჭრეები თავიანთ ადგილებს დაუბრუნდნენ. მაგარი ჩვეულებრივი ბაზარი, აგრარული ბაზარი, რომელიც ნებადართულია დღეს უკვე, მაგრამ მოვაჭრეები არ არიან. რატო? იმიტომ რომ ვერ დახაზეს. მთავრობამ ვერ უზრუნველყო იქ რომ აქ 3 ადამიანი მოსულიყო ავტომობილით. დაეხაზა და დღეს ადამიანებს ლუკმა პურის შოვნის შესაძლებლობა მისცენ. ანუ აქ საუბარი რაზეა, ნახეთ, წესრიგი უნდა დავიცვათ, რასაც გახსნიან, ყველასთვის უნდა გაიხსნას და არა ერთმა და ორმა კაცმა იშოვოს მილიონობით ლარი და მესამე და მნიშვნელოვანი მთავრობა უნდა იყოს ჩართული. აქ ეხლა მთელი მუნიციპალიტეტები უნდა იყვნენ, უნდა ეხმარებოდნენ. ბევრი ისეთი მოთხოვნა, რომელსაც უბრალოდ ვერ
გავიხსნებით და თავიდან ვირიდებთ ზედმეტ ხარჯებს, ანუ არ გვინდა დაგვაჯარი ადამიანს აქ ვერ გააკონტროლებს, დისტანციას ვერ დაიცვა, ვინ ვის ამოუდგება გვერდში და ვინ ვისთან დადგება, კაცმა არის. და არის კიდე იმ მოთხოვნებში ერთი ძალიან გაურკვეველი ხელსაბანების რაოდენობა. იქ წერია ხელსაბანების საჭირო ოდენობა. აი საჭირო ოდენობა რამდენია არ ვიცით. ძალიან ბევრი ხალხი ზარალდება აი ამ ძნელი და რთული რეგულაციების თუ აი ეს რეგულაციები არ შემსუბუქდა, ან არ მოიხსნა საერთოდ, ჩვენ ვერ გავიხსნებით უბრალოდ რა. ყველაფერი პრობლემა. ეს ბაზრები აქამდე უნდა ყოფილიყო ღია. ღია ბაზრები დღეს არის ყველგან გახსნილი. გერმანიაშიც, ავსტრიაშიც და ასე შემდეგ. ის რო გახსნილი იყოს, ბევრად უფრო კარგად გადანაწილდებოდა ხალხი. აგრარული ბაზარი გაიხსნა ქუთაისში, თუმცა ბაზარში დახლები თითქმის ცარიელი იყო. მოვაჭრეები ამბობენ, რომ სოფლის მოსახლეობას არ ჰქონდათ ინფორმაცია ბაზრის გახსნის შესახებ და შესაბამისად ისინი პროდუქტების გარეშე დასჯან. ინფორმირებულები არ იყვნენ არც თავად მომხმარებლებიც. თვით დასაქმებულები იმასაც ყვებიან, რომ 2 დღის შემდეგ, როცა ტრანსპორტის გადაადგილება ისევ აიკრძალება, გლეხები მოვაჭრეებს საკუთარ პროდუქტს ისევ ვერ მიაწვდიან. ბაზარი გაიხსნა, მაგრამ თუ არ მოგვაწოდა მომწოდებელმა ან სოფლიდან ვერ ჩამოვიდა მყიდველმაც, მყიდველი ყიდვის როლში ხომ უნდა იყოს, მე რომ ვიმუშაო, მოვიტანო ახლა ბოსტნეული ხილი, ხომ უნდა იყიდოს მარტო ადგილობრივი ქალაქის მაცხოვრებელი არ შველის იმას, რომ ჩვენც ვიმოძრაოთ და რაღაცა ან სოფლიდან მომწოდებელი ვეღარ გეყოლებათ იქიდან ვერ გეყოლება და ვერც ამავე დროს ვერც მყიდველი. გაიხსნა ბაზარი, მაგრამ თუ არ ჩამოვიდა რაიონიდან ახლოსოფლებიდან ვინმე ჩვენ როგორ ვიმუშაებთ, ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული. პრობლემები არის ახლა, რო არა ტრანსპორტი ვერ მოდის გლეხი და ვერ მოაქვს. ზოგს არ ყავს თავის საკუთარი მანქანა და ტრანსპორტი არაა და პრობლემაა, რა თქმა უნდა პრობლემაა და ჩვენი შემოსავალი ეს არის. ახლა რო ვიყავით სახლში სოციალურად გვიჭირს ყველას რა თქმა უნდა. პურის ფული ხო უნდა იშოვო. და პურის ფულს ვერ შევინებთ. ეხლა შემოიტანეს, მაგრამ 2 დღის მერე არ იქნებაო შემოტანა ტელევიზორმა ხო გამოაცხადა, რომ სარაიონთა შორისო მიმოსვლა არ იქნებაო და მე რაფერი იქნება საქმე არ ვიცი. სოფლიდან დავდივარ, ჩემი დავალება ყველაფერი და თუ ამაჩერე გზაში აფე წამოვალა რა. რასაც უყურე ჩემი ოჯახი და ყველაფერი მესხეთელი კაცი. ანუ ზეგიდან მუშაობას აღარ შეძლო. რა თუ გამაჩერე გზაში როგორ შევძებ და თუ ამე საშუალება და მომეხმარებიან და მოუწებენ საწვა რაღაცას, ჩემი ოჯახი და მომა ყველაფერი და მე ვიტან რა. საქართველოში რეგისტრირებული 80 აგრარული ბაზრიდან უმრავლესობა მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. სწორედ შესაბამისი პირობების არ ქონის გამოხსნიან მთავრობაში იმ ფაქტს, რომ ყველა ბაზარმა ფუნქციონირება დღეს ვერ დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ დღეიდან შეზღუდვები ნაწილობრივ მოიხსნა, ხელისუფლება არ გამოურიცხავს, რომ შესაძლოა წესები ისევ გაამკაცროს. ეს ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე იქნება დამოკიდებული. ჩვენმა მოქალაქეებმა ამ შეზღუდვების შემსუბუქება არ უნდა აღიქვან, როგორც COVID-19-თან ბრძოლაში გამარჯვება. შემსუბუქება შეზღუდვების არ გავრცელდება იმ მუნიციპალიტეტებზე და იმ ადმინისტრაციულ ერთეულებზე, სადაც ჩვენ გვაქვს დაწესებული კაცრი საკარანტინო რეჟიმი. ამის გარდა ყველა სხვა შეზღუდვა, რომელიც მოქმედებს ქვეყანაში, განაგრძობს მოქმედებას. ჩვენ არ გამოურიცხავთ, თუ ეპიდემიოლოგიური ვითარება დამძიმდა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ ხელახლა ავამოქმედოთ შეზღუდვები და ხელახლა მოგვიწვიოს შეზღუდვების დაწესება მთელი ქვეყნის მასშტაბით. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მედიკოსებთან მჭიდრო კომუნიკაციით შეიმუშავა ძალიან დეტალური გაიდლაინები, რომელიც უზრუნველყოფს იქ ჰიგიენური და სანიტარული სტანდარტების დაცვას ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ინფექციის გავრცელების რისკის შემცირებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობები, რომელიც დეტალურად იყო ამ გაიდლაინებში გაწერილი. ეს არის პირობები, რომელიც თითოეულმა აგრარულმა ბაზარმა, ეს იქნება საბითუმო თუ საცალო, უნდა დააკმაყოფილოს. ბაზრები, რომლებიც აკმაყოფილებენ ახალ სტანდარტებს, ისინი რა თქმა უნდა კავშირში არიან სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან და საბოლოოდ გადაწყვეტილებას სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად იღებს ადგილზე მოქმედი შტაბები. 13 დღიანი მკაცრი კარანტინის შემდეგ ქვეყანაში ეტაპობრივად დაიწყო შეზღუდვების მოხსნა. დილიდან აღდგენილია მსუბუქი ავტომობილებით შიდა გადაადგილება, მუშაობა დაიწყეს ტაქსებმაც. მძღოლები ამბობენ, რომ კარანტინის დროს სერიოზულად დაზარალდნენ, თუმცა ტარიფის გაზრდას არ განიხილავენ. მძღოლები დაწესებული შეზღუდვების კიდევ უფრო შემსუბუქებას ითხოვენ. ზავრი 2 მყავდა 2 სულ. ისე რამდენად არ ჯდებიან ხალხი იმდენად რა. ბაზარალდით ამ პერიოდში. რა თქმა უნდა, ძალიან მაგრა და როგორც გავიგე ტაქსებს არ გვაძლევენ იმ დახმარებას, ამოდენ ტაქსს ისე სწოვებენ, ეგეც გავიგე. რა თქმა უნდა, დავზარალდი აბა. 2 კვირა სახში ვიჭიქე.
მარტო მე უყურებ ოჯახს, მე ვარ თუ რამეს ვაკეთებ. გზავრები ყავდათ დღეს? 2-3 რა ეგრე დაივსივარეს. შეიძლება თუ არა რომ ტარიფები გაიზარდოს? ვერ გეტყვით, აბა შეიძლება რატო შეიძლება? ან თქვენ პირადად თუ აპირებთ რომ გაზარდოს? ხალხს ფული არ აქვს და გავზარდო არ გავზარდო ჩემზე არ არის ეს დამოკიდებული. უსაფრთხოდ რა ღმერთისნებაზე დავდივართ რა უსაფრთხოდ რა ვიცი ახლა ვის რა მაგას ვინ გაიგებს დავდივართ და რისკავთ თქოში ეს თქვენი ერთადერთი შემოსავლის წყაროა დიახ რის თუ არა მოსალოდნელ პირადად თქვენ თუ შეიძლება გაზარდოთ ფასი გზავრობის არა უნდა გავზარდო ისედაც გაჭირებულია ხალხი ასაც მომცემს მიმყავს იფაში სახალხო დამცველის მწვავე ანგარიში აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესებზე ნინო ლომჯარიას რეკომენდაციაში პირდაპირ წერია, რომ ტელევიზიის დირექტორმა თანამშრომლები უკანონოდ გაათავისუფლა. მათ შორის არიან საინფორმაციო სამსახურის უფროსი, მისი მოადგილე, საინფორმაციო გადაცემის წამყვანი და რეპორტიორი. ჟურნალისტები ამბობენ, რომ პროცესი ამით არ დასრულებულა, მათი უფლებების დარღვევა ისევ გაგრძელდება. სახალხო დამცველის რეკომენდაციაზე კომენტარის გაკეთება აჭარის ტელევიზიის დირექტორმა არ ისურვა. მე დარწმუნებული ვარ, შემიძლია გითხრათ, რომ დირექტორი ამ რეკომენდაციას არ გაითვალისწინებს, ვიდრე რომ მას არ გაუთვალისწინები ამ დრომდე არც ერთი ჯანსაღი რჩევა და რეკომენდაცია. კანონის თანახმად არც უნდა მომხდარიყო მათი გათავისუფლება გადაყვანა და კანონის თანახმად მომავალში დაბრუნდებიან, როგორც სასამართლოს გზით. ვამბობდით, რომ ეს იყო დარღვევები, ეს იყო არა სათანადო გადაწყვეტილებები, ეს იყო არაპროპორციული თანამდებობებისა, რომელზეც იყვნენ ადამიანები დასაქმებულები და რომლებიც გაუშვეს და ვფიქრობ, რომ არ გაითვალისწინებს, იმიტომ რომ ჩვენ ღიად ნახეთ მაგალითად აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის დამოკიდებულება სახალხო დამცველის მიმართ. ცხადია, რომ აქამდე გაკეთებულ განცხადებებს მენეჯმენტი არ ითვალისწინებდა, ამას ხატყობს ის პროცესი, რომელიც დღემდე გრძელდება. ჩვენ ნახეთ არაერთი გათავისუფლებული თანამშრომელი და არაერთი გადაწყვეტილება, რომელიც არ იყო თანამშრომლების მიმართ დევნა იმის გამო, რომ ისინი განსხვავებულ აზრს გამოთქვამდა. წერია, რომ დარღვევით განხორციელდა თანამშრომლების გათავისუფლებას. მოსამართლის უფლებას მოიღებს ვიღაც საკუთარ თავში. ანუ გაითვალისწინებთ ხე რეკომენდაციას? მე გავაკეთებ შესაბამის განცხადებას. ნუ მომდებ გენეცვალე. როდის გავაკეთებ შესაბამის განცხადებას? მათ მე მაგის დრო ბიზნე ივანიშვილის ასლოვანი 2 ჭადარი მდინარე ხობისწყალში მიცურავს. ხის გადატანითი სამუშაოები დილის 6 საათზე განახლდა. საუკუნოვარმა ჭადრებმა მდინარეში 10 კილომეტრი უნდა გასცურონ, რომ ზღვაში გადაიტანონ, შემდეგ უკვე ზღვით ივანიშვილის რეზიდენციაში შეკვეთილში გადაიტანენ. ხეების გადასატანად მდინარის კალაპოტი გაზარდეს და სამდღენი სამუშაოების შემდეგ იქ ბარჟა შეიყვანეს. სამუშაოებში ჩართული იყო სანაპირო დაცვის კატარღები, შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა პოლიციის 2 ეკიპაჟით. სოფელ ქარიატაში ოლიგარქის სახელზე კიდევ 6 ხეა გამზადებული, სოფელ მეორე ხორგაში კი საუკუნოვანი ცაცხვის ამორგვითი სამუშაოები დაიწყო. ჩვენ შიმშილი გვტებით ბებია ბავშვებს პური რომ აჭამოთ მიფული არ აგვაქვს ჩვენ ეს რა მაგი ხეები კი არა ხალხს დაეხმაროს ება ხალხი შიმშილით ვისაც აქვს იმას კიდევ მე აძლევს მაგით რომ ღარიბი არავის არ უნდა ვინა პატრონი ვინა ჩვენი პატრონი არ არის ვინა ჩვენი პატრონი რის საფუძველზე და რა საშვით გადაადგილდებოდა ყოფილი მთავარი პროკურორი თბილისში, რატომ არღვევდა ის საგანგებო რეჟიმი დადგენილ წესებს და რატომ იჯდა მის მანქანის წინა სავარძელზე თანმხლები პირი. ოთარ ფარცხალაძის კანონდარღვევაზე რეაგირებას ითხოვს ოპოზიცია. ლევან ხაბეიშვილმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განაცხადით მიმართა. იგივე მოთხოვნით მიმართა მთავრობის კანცელარიას კახა კოჟორიძე. მოგვიყვნენ და გაგვცენ პასუხი. პირველი მოქალაქე ფარცხალაძეს ქონდა თუ არა საშვი და თუ ქონდა რის საშვი ქონდა თუ არ ქონდა დასაჯარიმებელია მეორე თუ ქონდა მაგალითად საშვი არ ვიცი ეს ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკა დაუმზადეს როგორ მეგობრულად ესეც კანონდარღვევით რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მაშინ გითხრან თანმხლები პირი წინ რომ ეჯდა ეს არის თუ არა ჯარიმა და სხვა ადამიანებს რომ 300 ლარი დაუწერეს, მაშინ ისიც გაუქმო. თუ არა და ფარცხალაძესაც დაუწერონ. მესამე, ის გადაადგილდებოდა ავტომობილით, Range Rover-ით, რომელიც 100% იყო დაბურული შუშების. შესაბამისად, ეს ამ ავტომობილით გადაადგილება შეუძლია მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელს, ხო?
აი ამ სამ კითხვაზე შინაგან საქმეთა მინისტრმა გაგვცეს პასუხი. ამასობაში თუ პასუხს არ გაგვცემენ, გამოგვიგზავნონ ფარცხალაძის 3000 ლარიანი ქვითარი და თუ ის განმეორებით კიდევ დაარღვევს, ველოდები მას რომ 6 წლიან ასე ვთქვათ პატიმრობაში გაუშვებენ. აქ ჩვენ ვსაუბრობთ სავარაუდო სისტემურ დარღვევაზე. ამ შემთხვევაში მხოლოდ ოთარ ფარცხალაძის დარღვევაზე კი არ მინდა აქცენტი გავაკეთო. აქ მთავარი არის სისტემა როგორ მუშაობს. შეიძლება ერთმა ადამიანმა ამ შემთხვევაში ოთარ ფარცხალაძეს რაღაცა დაარღვია, მაგრამ ჩვენი მთავარი კითხვა არის როგორ მუშაობს სისტემა. მას აძლევს ამ დარღვევისა ესე გატარების საშუალებას თუ მასზე სამართლებრივ რეაგირებას ახდენს და სამართლებრივ რეაგირებას თუ არ ახდენს, თუ სამართალდამცავებმა იციან, რომ ვიღაცა არღვევს კანონს და მაინც არანაირი რეაგირება არ აქვს, მათი მხრიდან შეიძლება ის იყოს დანაშაული. ქალაქის მერი ამბობს, რომ ოთარ ფარცხალაძის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. კახა კალაზის თქმით, თუ ყოფილი გენერალური პროკურორი წესების დარღვევით მოძრაობდა, მან სხვების მსგავსად ამაზე პასუხი უნდა ააგოს და შესაბამისად დაჯარიმდეს. მე არ მაქვს ინფორმაცია მას ქონდა თუ არა ამის უფლება და საშუალება, ამის ინფორმაცია არ მაქვს, თუ არ ქონდა, სავარაუდოდ არ ეკნებოდა, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაშინ რა თქმა უნდა დაჯარიმდეს. და როგორია სტატისტიკა COVID-19-ის შიდა გავრცელებიდან მე-6 კვირას ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 10-ით გაიზარდა და ბოლო მონაცემებით 496 დადასტურებული შემთხვევაა, მათგან დაახლოებით 15-მდე პაციენტის მდგომარეობაა მძიმე. COVID-19-ის დამარცხება 159 ადამიანმა შეძლო. ინფიცირებული მოზარდების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. სპეციალისტები ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელების პიკს მაისის შუა რიცხვებიდან ელოდებიან. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 100 პაციენტი, აქედან COVID ინფიცირებულია 87, გუშინ მხოლოდ და მხოლოდ ჩატერდა ერთი ტესტირება, იმიტომ რომ გასული იყო 14 დღე მივიღეთ. ორივე შემთხვევაში უარყოფით პასუხი და ეწერება ბინდან. დღეს გაგზავნილი გვაქვს 300-ეული ტესტი ლუგარის ლაბორატორიაში და პირველად იყო და ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. რაც შეეხება რეანიმაციულ პაციენტებს, გიცით რომ ყავს 7. აქედან მინდა გითხრათ რომ 6-ის მდგომარეობა კვეთრად გაუმჯობესებულია, მხოლოდ და მხოლოდ 1-ის მდგომარეობა რჩება მძიმე. 10 დადასტურებული შემთხვევა იყო 486 არის 496 ამ ეტაპზე. დღეს დილის მონაცემებით. გამოჯამრთელებული არის 159. აქედან გამომდინარე დაახლოებით 327 პაციენტი მკურნალობს დღეს COVID ცენტრებში. ჩვენ ცენტრში არის 46 დადასტურებული შემთხვევა. ერთი არის თეთრი წყაროს კლასტერიდან ჩვენთან. ამ რამოდენიმე დღეში 2-3 დღეში დაახლოებით 4 პაციენტი შემოვიდა. ძირითადად არის ბოლნისის და მარნეულის წყარო, რაც ჩვენთან ხდება პაციენტები. ეს არის ერთი თეთრი წყაროს წყაროდან, რას ქვია, პაციენტი თეთრი წყაროს კლასტერიდან, ანუ წყაროდან. მივიღეთ კიდევ ერთი ბავშვი და ახლა ყავს უკვე 11 მოზარდი. ამ 11 მოზარდის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. დამატებულია 15 პაციენტი, 12 თეთრი წყარო და 3 ბოლნის. ბოქსირებულ სექტორში მკურნალობს 62 პაციენტი. აქედან COVID-19 დადასტურებული აქვს 49 პაციენტს. 49 პაციენტიდან 10-18 წლამდე ასაკის მოზარდია. 3 მაღალ ასაკობრივ რისკს მიეკუთვნება. 1 პაციენტი მძიმეა, მკურნალობს რეანიმაციაში. 11 პაციენტის მდგომარეობა საკმაოდ საყურადღებოა. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში დაინფიცირებულთა რიცხვი 1-ით გაიზარდა. შუახნის მამაკაცი სოფელ ღვანკითიდან თვითიზოლაციიდან გადაიყვანეს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ამ დროისთვის კლინიკაში COVID-19-ზე 23 პაციენტს მკურნალობენ. ერთი პაციენტი მივიღეთ კიდე ფერჯოლიდან, სოფელ ღვანკითიდან. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, სეროლოგიით დადებითია და გაკეთება შესაბამისი გადამოწმება ანალიზების და კვლევების. დღეს ეწერება 4 პაციენტი და უკვე 18 პაციენტი გვეყოლება სტაციონარიდან დაწერილი და გამოსავალი. მთავარი პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება.